და იმე მივმართე მათ დარიგებით და ეს ამ დარიგებას ჩემ ნათლებს მივმართე და ამ დარიგებას ეხლა წაიკითხავს მამა არქიდიაკონი. ჩემ ღვთივკურთხეულ ნათლულებს წყალობა ღვთისა, მშვიდობა და დღეგრძელობა არ მოკლებოდეთ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა თქვენისათა. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ფსალმუნში ვკითხულობთ და აღვამაღლო რჩეული ერისაგან ჩემისა. ღვთის განგებით შენ ხარ ნათლული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის. ეს არის ნება ღვთისა, რომელიც პატივთან ერთად დიდ პასუხისმგებლობასაც გაკისრებს. ხომ გინდა რომ იყო ბედნიერი და დღეგრძელი, გახდი მართლმადიდებელი ეკლესიის ერთგული შვილი და დაიცავი უფლის ცნებები. მაცხოვარი ბრძანებს პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა. აი ერთ-ერთი გზა ბედნიერებისაკენ. მას გიყვარდეს მშობლები შენი და ემორჩილე და პატივი ეცი მათ. ყოველ დღეს თხოვე დალოცვა და ემთხვიე ხელზე და მათი სახით შენ მიიღებ კურთხევას ღვთისას. მაგრამ ეს არ არის საკმარისი, შენ უნდა შეიცნო თავი შენი, ყოველ დღე უნდა სთესო სიკეთე და ერიდო ბოროტებას. გახსოვდეს, რომ არის მომაკვდინებელი ცოდვები, ამპარტავნება, ანგარება, სიძვა, მრისხანება, ნაყროვანება, შური, სასოწარკვეთა, რომელთა დაძლევა შეიძლება სიმდაბლით, მოწყალებით, უმანკოებით, სიმშვიდით, მარხვით, სიყვარულითა და სასოებით. ერიდე ნარკომანიას, ლოთობას, მრუშობას და იცხოვრე ჯანსაღი ცხოვრებით. ვინც ბოროტებას გიკეთებს, უპასუხე სიკეთით და მრავალი ცოდვა შენი აღიხოცება. იცოდე, ბოროტება არ განიკურნება ბოროტებით, არამედ სიკეთითა და სიყვარულით. გიყვარდეს შენი სამშობლო საქართველო, გიყვარდეს და დაიცავი ჩვენი ეროვნული, სულიერი და მატერიალური ფასეულობანი. ისწავლე გარჩევა იმისა, თუ რა არის სასარგებლო შენი სულისთვის, შენი ახლობლებისთვის, შენი ქვეყნისთვის. ხშირად იკითხე ბიბლია, რელიგიური და მხატვრული ლიტერატურა. იკითხე ისტორიული და ფილოსოფიური წიგნები. კითხვა შენ საზრუნებას უფრო გააღრმავებს და გაგიადვილებს სიძნელეების გადალახვას, რთულ სიტუაციაში სწორი გადაწყვეტილების მიღებას. არ უნდა გაგიტაცოს უცხო ქვეყნის ფსევდოკულტურა, მაგრამ არც ვიწრო ჩარჩოებში ჩაკეტვა ვარგა. ისწავლე სხვისი კეთილი გამოცდილების დაფასება და გამოყენება. იქონიე მოსმენის კულტურა, ნუ იქნები ზედმეტად ლიბერალი ან უხეში ფანატიკოსი. ნურც კატეგორიულად მოაზროვნე, არამედ აირჩიე ოქროს შუალედი. კარგად დაეუფლე ქართულ ენას, შეიცანი მისი სიღრმე და მშვენიერება. შემოიარე შენი სამშობლო, გაეცანი ჩვენს ადათ-წესებს, ჩვენს კულტურას და უფრო კარგად შეიგრძნობ შენს ფესვებს. შექმენი ქრისტიანული ოჯახი და იყოლიე იმდენი შვილი, რამდენსაც უფალი მოგცემს და იზრუნე, რომ ისინი აღიზარდონ სადიდებლად ღმრთისა და მამულისა. უნდა იცოდე, რომ შენი სამშობლო, საქართველო, წილხვედრია ყოლა წმინდა ღვთისმშობლისა, რომ ცხეთაში, სვეტიცხოვლის წმინდა ტაძარში არის დაკრძალული ხალენი წმინდა ელია წინასწარმეტყველისა და კვართი უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. საქართველოში ბრძანდება ასევე კვართი ყოლა წმინდა ღვთისმშობლისა. რომ საქართველოში პირველად იქადაგა წმინდა ანდრია პირველწოდებულმა და წმინდა მოციქულები სიმონ კანანელი და მატათა საქართველოში განისვენებენ. რომ სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა ჩვენთან გამოცხადდა მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს ღვაწლით და წმინდა მეფე დედოფალ მირიანისა და ნანას შეწევნით. რომ 2000 წლოვანია ჩვენი ეკლესიის ისტორია,
და ამდენივე წელს თითქმის ისტორია ჩვენი უპირველესი ტაძრის სვეტი ცხოვლისა მუდამ გახსოვდეს სიტყვები უფლისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი მე ვარ გზა ჭეშმარიტება და ცხოვრება და ისიც რომ ამ პარტავანთა შემოსრავს ღმერთი და მდაბალთ მიანიჭებს მადლს ხშირად იარე ეკლესიაში უთხარი მოძღვარს ახსარება და მიიღე წმინდა ზიარება შეინახე მარხვა რადგან მარხვით და ლოცვით განიდევნება ბოროტი ყოველ დღეს შეასრულე 7 გზის და დასაწყისი ლოცვები საერთოდ ლოცვა არის უფალთან საუბარი და იგი დაგაკავშირებს ღმერთთან ლოცვისას შემოქმედ შეავედრე მამული და მოიხსენიე საქართველოს მეფეინ და დედოფალნი კათოლიკოს პატრიარქნი ყოველნი შენი წინაპარნი და ახლობელნი სანათლოდ შენი მამა პაპანი დაღლოცავენ და დაგეხმარებიან შენ იცოდე მიწიერი ჩვენი ყოფა არის გამოცდა და მომზადება მარადიული ცხოვრებისათვის ამიტომაც ნუ იქნები მიჯაჭვული მიწიერ წარმავალ მატერიალურ ღირებულებებზე შენ უნდა გააცნობიერო რომ ხარ ღვთის შვილი და უნდა შეიყვარო უფალი მთელი შენი გულით შენი სულითა და გონებით და შეიყვარო მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი ღმერთმა დაღლოცოს და გაგახაროს შენს თავს შენს მშობლებს და დაძმებს შენს ოჯახს ვაბარებ მაცხოვარს და ვავედრებ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას მე ვლოცულობ შენთვის შენ ილოცე ჩემთვის და მე შეგეწევი შენ ორსავე სოფელსა შინა შენი ნათლია ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი აი ეს დარიგება დაიბეჭდება და დაურიგდება ყოველ ჩემ ნათლს რომ ახსოვდეს რას ნიშნავს ნათლობა და რამდენად აუცილებელია ნათლობის შესრულება კურთხევა და წყალობა უფლისაკ ფარავდე თქვენ და მთელ საქართველოს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ დღეს 5 საათზე დაიწყება ნათლობა და მე დავლოცავ ყოველ ჩემ ნათლს ჩვენთან არის ღმერთი მრავალს დაესწარით ამ დიდებულ დღესასწაულს